მოგესალმებით ყველას მეგობრებო. დღეს ვფიქრობ, რომ როგორც ჩემთვის, ასევე ყველა გეიმერისათვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ეპიზოდი იქნება, რადგან გეიმინგ მოწყობილობაზე უნდა ვისაუბრო. ეს არის Lenovo Legion Go, რომელიც არის პორტატული გეიმინგ დივაისი. ის თავის სეგმენტში ნამდვილად გამორჩეული არის თავისი მახასიათებლებით. ასე ფურცელზე საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს, მაგრამ მინდა რომ დავტესტო და ვნახო თუ როგორ შეგრძნებს და მიტოვეს Lenovo Legion Go თამაშის შემდეგ. დავიწყოთ unboxing-ით და ვნახოთ შიგნით რა დაგხვდება. და შინ ხდება ჩანთა თავიდანვე. პრინციპში გასაკვირი არა ის რომ მსგავს მოწყობილობებს მოყვება ჩანთა. ჩანთას აქვს დამტენი შესაძლებელი, შესაბამისად არ გჭირდება დივაისის ამოღება და ჩანთაში ჩადებულზევე შეგვიძლია ამ მოწყობილობის დატენვა. და ესეც ჩვენი Lenovo Legion Go. ნახოთ ჩვენი Legion Go როგორ გამოიყურება. ზედა მხარეს საკმაოდ ბევრი რაღაც არის განლაგებული. გვაქვს dual speaker-ი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ გეიმინგისთვის არის მოწყობილობა შექმნილი და gaming საკმაოდ კარგი დინამიკები სჭირდება. თითქმის მარეგულირებელი გვაქვს, USB 4, რომლის მეშვეობითაც იმუხტება Legion Go. კარგი დეტალი არის ის, რომ ზედა მხარესაც გვაქვს და ქვედა მხარესაც ეს დამტენი პორტი, შესაბამისად უფრო მეტ კომფორტს გვაძლევს ეს ყველაფერი. გვაქვს SD ბარათი სლოტი, რომლის დახმარებით 4 TB-მდე შეგვიძლია შიდა მეხსიერების გაზრდა. გაგრილების ვენტები, რომლებსაც ცხელი ჰაერი გამოვაქვს კონსოლიდან, 3-5 mm-იანი აუდიო ჯეკი და ძალიან ლამაზი ჩართვა გათიშვის გილაკი, რომელსაც აქვს RGB განათება. ვიზუალის ნაწილში ასევე უნდა შევეხო კონტროლერს. მე პირადად Xbox-ის კონტროლერი გამახსენა, იმიტომ რომ გილაკების განლაგება ზუსტად Xbox-ის მსგავსად აქვს. გარდა ამისა გვაქვს trackpad-ი, რომელიც ქვედა მხარეს არის განლაგებული და ჩემთვის პირადად უფრო კომფორტული არის სენსორის გამოყენება, რადგან ეკრანი სენსორულია და ეს ძალიან დიდი პლუსი არის, მაგრამ ზოგს ალბათ trackpad-ი უფრო მოეწონება და უფრო კომფორტული იქნება მათთვის. ახლა უკვე დრო არო თამაში ჩავრთო, აღამიდა ბევრი საუბარი, იმიტომ რომ ერთი სული მაქვს თამაშოდი დავტესტავ ამ მოწყობილობაზე. უმეტესად როდესაც racing თამაშზე ახლა საუბარი, ხშირად ვტესტავთ Forza Horizon 5, მაგრამ ამ ეტაპზე მინდა რომ Need for Speed-ის ფანები გავახარო და Need for Speed Unbound ვითამაშებ ამ ეპიზოდში, ბოლო Need for Speed-ია, რომელიც აქამდე გამოსულა. თამაშის პროცესში მინდა რომ ვისაუბრო უფრო ტექნიკურ დეტალებზე. გვაქვს Ryzen Z1 Extreme-ის პროცესორი, ანუ AMD-ის პროცესორი გვაქვს, რომელშიც არის ჩაშენებული ასევე გრაფიკული ადაპტერი, რაც აძლევს შესაძლებლობას მოწყობილობას რომ მსგავსი ტიპის PC და კონსოლ თამაშები გაუშვას უპრობლემოდ. Performance რასაც მეუყურებ, ძალიან კარგად მიდის ყველაფერი, სტატერები არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ Need for Speed Fast Paced Fast Motion თამაში არის და ტექსტურების ჩატვირთვა ძალიან მნიშვნელოვანი არის. რადგან ტექსტურების ჩატვირთვას შევეხეთ, გეტყვით, რომ გვაქვს 16 GB LPDDR5 ტიპის ოპერატიული მეხსიერება, 7600 Hz-ზე, რაც არანორმალურად ბევრია. და გვაქვს PCIe 4.0 ტიპის შიდა მეხსიერება, M.2 SSD 512 GB-იანი, რაც აძლევს მოწყობილობას შესაძლებლობას, რომ მსგავსი ტიპის თამაშები რაც შეიძლება სწრაფად ჩართოს. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მაღალ გაფართოებაზე ვთამაშობთ და მაღალ გრაფიკაში ამ კონსოლზე, კულერის ხმა დიდი არ არის და გეტყვით იმასაც, რომ საკმაოდ ბევრი სეტინგის შეცვლა არის შესაძლებელი, სხვადასხვა მოუდები გვაქვს. და ამ მოუდების დახმარებით შეგვიძლია დავაყენოთ პერფორმანს მოუდზე, რაც იმას ნიშნავს, რომ კულერი უფრო სწრაფად დაიწყებს მუშაობას და უფრო დაბალ ტემპერატურაზე იმუშავებს მოწყობილობა. ასევე გვაქვს battery saver მოუდი, რომელიც უფრო მეტად ელემენტს ზოგავს, მაგრამ რაღაც დონეზე პერფორმანსაც გვაკლებს. ვინაიდან ეკრანს შევეხე და გაფართოებას, ვისაუბროთ ეკრანზე და ეკრანის ტექნიკურ მახასიათებლებზე. 8.8 ინჩია ამ მოწყობილობის ეკრანის ზომა და 2K რეზოლუცია 16:1 თანაფარდობით. თუ კონკრეტულად გაინტერესებთ პიქსელები, 2560x1600 არის ამ ეკრანის რეზოლუცია, რაც ძალიან მაგარი არის 8.8 ინჩის მქონე ეკრანისათვის და გამოსახულება არის ძალიან მკვეთრი. და კარგი დეტალი არის ის, რომ თამაშების გაშვება ამ რეზოლუციაში შეუძლია, იმიტომ რომ 2K რეზოლუცია ფიქრობ სტანდარტიც კი არ არის და უმეტესად 1080p ეკრანები ხვდება, განსაკუთრებით ამ ტიპის დივაისებში. sRGB გვაქვს 98%-ზე, რაც ნიშნავს, რომ ძალიან მაგარი ფერების გადმოცემა შეუძლია ამ ეკრანს. 500 ნიტია მაქსიმალური სიკაშკაშე, რაც ბევრი არ ჩანს, მაგრამ მსგავსი ტიპის მოწყობილობისათვის სრულიად საკმარისია და ნებისმიერ დროის მონაკვეთში შეგიძლიათ გამოყენება ამ მოწყობილობის. და რაც შეეხება განახლების სიხშირეს, ზუსტად gaming მოწყობილობის შესაფერისი გვაქვს, 144 Hz-იანი ეკრანი აქვს და გამოსახულება არის ძალიან რბილი და მთლიანობაში ძალიან კარგ გამოსტილებას გვაძლევს ამ მოწყობილობაზე თამაში. მინდა რომ ვისაუბრო ელემენტზე, იმიტომ რომ ამ მოწყობილობას აქვს უზარმაზარი 50 ვატ-საათიანი ელემენტი, რომელიც იტენება 65 ვატიანი დამტენით, როგორც უკვე ვახსენე და რაც შემთხვევით იყოს საოცარი, სულ რაღაც 70%-მდე ნახევარი საათია საჭირო, რომ ეს მოწყობილობა დაიტენოს. როგორც კი დივაისს ვთავთ, მაშინ მივხედავთ Windows-ის ოპერაციულ სისტემას, იმიტომ რომ Windows 11-ის გაშვება უპრობლემოდ შეუძლია და ყველა ის ფუნქცია გვაქვს, რაც აქვს Windows 11-ის ოპერაციულ სისტემას. მაგრამ ასე
ასევე გვაქვს ცალკე ინტერფეისი სპეციალურად Legion-ისთვის, ეს არის Legion's Face-ი, სადაც უფრო მარტივად არის შესაძლებელი ნავიგაცია, გვაქვს თამაშების ჩამონათვალი სხვადასხვა gaming პლატფორმებიდან და ასევე setting-ების შეცვლა შეგვიძლია. როგორც უკვე ახსენე, AMD-ს პროცესორზე მუშაობს ეს მოწყობილობა და გვაქვს ისეთი AMD-ს ტექნოლოგიები, როგორც არის AMD-ს FSR-ი, ვინც არის ცით FSR-ი რა არის, Nvidia-ს მომხმარებელს უფრო მარტივად აგიხნათ, რაც არის DLSS-ი Nvidia-სთვის, იგივე საკეთებს AMD-სთვის FSR-ი. და ასევე გვაქვს AMD-ს სუპერ რეზოლუცია, რაც შეიძლება გვაძლევს, რომ ზუსტად ის რეზოლუცია გამოვიყენოთ თამაში, რომელიც არის შესაბამისი კონკრეტული თამაშისათვის. აღსანიშნავია ისიც, რომ Legion Go-ს აქვს ორი მოუდი, ხოლო კონტროლერისთვის განკუთვნილი თამაშების გაშვება არ შეგვიძლია. ესე გვეხსნება კონტროლერები და შეგვიძლია ამ მოწყობილობის FPS მოუდში გადაყვანა და კონტროლერების სხვა დანიშნულებისთვის გამოყენება. გამოწევთ უკან არსებულ პატარა სადგამს და ესე შეგვიძლია დაყენება. ყუთში მოყვება აი ეს საინტერესო სადგამი, რომელიც აი ამ კონტროლერისთვის არის განკუთვნილი, რომელიც მაგნიტურად უმაგრდება და მორჩა FPS მოუდ თამაშებისათვის მზად ხართ და ჩათვალეთ მაუსის ფუნქციას ასრულებს ეს კონტროლერი. მოკლედ ახლა გადმოვედით FPS მოუდში და ვთამაშობთ Counters და გეტყვით, რომ საკმაოდ უცნაური გამოცდილება არის, იმიტომ რომ Counter-ი კლავიატურის და მაუსის გარდა არბით აღარ არ მითამაშია. მაგრამ ანუ არაკომფორტული არ არის. პირიქით, ძალიან სახალისო არის ესე თამაში ჩემთვის, ყოველი შემთხვევისთვის. პერფორმანსი ძალიან კარგია იმის გათვალისწინებით, რომ ნუ Counter-ია და დიდი მონაცემები არ სჭირდება. და პრინციპში არც არის გასაკვირი, რომ Counter-ს კარგად უშვებს, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი მახასიათებლების მქონე AAA თამაშები გაუშვა უპრობლემოდ. მას შემდეგ, რაც ამ device-ის ორივე მოუდი დავტესტე, FPS-ის და სტანდარტულიც, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი მახასიათებლები აქვს და ჩვეულებრივ მკლავდება PC თამაშებს, რაც ჩემთვის პირადად გასაკვირი იყო მსგავსი პატარა ზომის მქონე მოწყობილობისათვის. და ვისთვის არის ახლა ეს მოწყობილობა შექმნილი? ალბათ უფრო ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც PC და კონსოლ თამაშები ძალიან უყვართ და ამავდროულად უფრო პორტატული და კომფორტული მოწყობილობა სჭირდებათ იმისთვის, რომ მათი საყვარელი თამაშები ნებისმიერ ადგილას უპრობლემოდ ითამაშონ. საბოლოოდ, თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ Legion Go-ს შესახებ, შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს. ჩვენი ახლის გამოწერა არ უნდა დაგავიწყდეთ, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასოდეს არ გამოგჩეთ. მე კი, როგორც ყოველთვის, შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.